გიორდა თავით კარგად ითამაშა ჩისკომ შვენიერი პასი დარტყმა საჭირო დარტყა მარცვალაძე მაგრამ რა კარგად გორ მოახერხა დაბლ კვამ დარტყმის განმეორებით ეს ეპიზოდი ჩისკომაც რა კარგად დაუგდო მარცვალაძე ურტყამდა გიორდა ითამაშა თავით ხა მაღალი გუნდის მოგება მის მთავარი ამოცანა ახლაც პირველი ლიგი იყო საჰარეულთა ბრძოლა მორდა დარტყა ჯორდან დარტყა არასუსტად მაგრამ პირველ შეხვედრაში ფაქტია 0-1-ია დაბლოში აქ უკვე ჯორდას დაასრულა კერძოდ კარგი ასეც იქცევიან ჩვენი გუნდის ფეხბურთელები რაფაზე პასი მოიგო მაღალი ბურთი მაგრამ შემდეგ რა გაგრძელება იქნება არანაირი ბურთი ჩვენია 5 წუთი გვაქვს გასათანაბრებლად ნახოთ ჩისკო დარტყა მე რამდენე მომენტია დინამოს არ უმართლებს მე რამდენე საგოლე ეპიზოდი აი ნახოთ განმეორებით ეს მომენტი რაფამ დაუგდო ბურთი უფრო სწრაფად მოძრაობს ვიდრე მოთამაშე ყველა ვარიანტში შეტევაში ჯარიმდებიან დინამოელები რაჩკოვსკიმ ასეთი გაწყვეტილება მიიღო სხვა რა გზა უნდა დავიმოწმოთ მოგახსენეთ იგეგმება რეპორტაჟი განმეორებითი მატჩისა ჯორდა ბურთან სიდელნიკოვი გამამოლება შესაძლოა პირდაპ საჯარი მოსკონჯობდა ბურთის გაგზავნა მაგრამ ეს გრიგალაშვილი რაფამ არ გაატარა ბურთი არა და გატარება ჯობდა გრიგალაშვილი დაეუფლებოდა